ისტორია და მე ვფიქრობ, რომ არსებობს გენეტიკა და გენეტიკური კავშირი და სწორედ აქედან წამოვიდა ის, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ კაკაოს კარაქი, მე პირადად ვიცოდი, რომ ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ დედაჩემს ასწავლა კიდევ, თინათინია ისეც მისი სახელის გამგრძელებელი, თინა ჭანკოტაძე, კუკლა იგივე, თინათინი დედაჩემია და მას ასწავლა და დედაჩემიც ასევე სახლში გართობის და ესე სამეგობრო ჭრილში ამზადებდა ხოლმე კოსმეტიკას. მაშინ როდესაც იტალიაში ვიმყოფებოდით, მე და ჩემი მეუღლე იტალიელი მეგობრები გვყვანენ, გაგვიმართლა კომოს ტბაზე ცხოვრობენ, იახტით სეირნობთ აქეთ იქით. უცბად ამათმა კაკაოს კარაქი ამოიღეს. ამოიღეს და 15 წუთში ისეთი რუჯი მივიღეთ, ზუსტად ზაფხულზე ვსაუბრობთ, სეზონი ზაფხულის არის, ისეთი რუჯი მივიღეთ, რომ რა გითხრა. პირველი კარაქი სწორედ აქ გადავწყვიტეთ, რომ ჩამოგვეტანა იტალიიდან, არაფერი არ ვიცოდით, არც ISO, არც GMP, აბსოლუტურად არაფერი და დღეს უკვე ყველანაირი სტანდარტი გვაქვს დანერგილი 10 წლის თავზე და იწარმოება საქართველოში. აი ეს არის მთავარი დეტალი, საქართველოში იწარმოება ყველანაირი საერთაშორისო ბრენდებს რა აკრედიტაციაც აქვს, იგივე აკრედიტაცია აქვს პატარა, მაგრამ ყველანაირად აკრედიტებულია ჩვენი საწარმო. ამიტომაც არის, რომ ერთი წასმით გიყვარდება და ერთი წასმით ხედავ ამ ყველაფრის შედეგს. სლოგანი არის ჩვენი მომხმარებლებმა მოგვაფიქრებინეს თავისი გადმოსახედიდან ერთი წასმით შეყვარება. კი, ნამდვილად ეგრეა.